მართალია ეს შეყვარებულ ადამიანს არ სჭირდება კონკრეტული დღე სიყვარულის გადმოსაცემად, თუმცა სოფლიო უკვე მრავალი წელია 14 თებერვალს ვალენტინობის დღესასწაულს აღნიშნავს და ამ ტრადიციამ ფეხი საქართველოშიც მოიკიდა. ამ დღესთან დაკავშირებით კი შეყვარებულებს ტელეკომპანია Music Box-მა და რადიო Fortuna Plus-მა სახალისო კონკურსის შესთავაზა, რომელიც მათი სიყვარულის ამბავის ერთი კადრით გადმოცემას გულისხმობდა. პროექტის ფარგლებში საიძე უამრავი საინტერესო ორიგინალური და ლამაზი ფოტო განთავსდა. 129 მონაწილის ფოტოებიდან კი რჩეულები გამოვლინდა კონკურსის სიყვარული ერთ კადრში მთავარი გამარჯვებულის გარდა პრიზები სხვა მონაწილეებსაც გადაეცათ, რომლებიც პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელის, ისი პარის ტელეკომპანია Music Box-ისა და რადიო Fortuna Plus-ის ფავორიტები გახდნენ. თითოეული გამარჯვებული კი ყვავილების მაღაზია Flowers-ისგან ულამაზესი თაიგული დასაჩუქრდა. მთელი დღის განმავლობაში ვარჩევდით ფოტოებს და ეს მართლა არ ყოფილა მარტივი ასე რჩევი. ძალიან ბევრი საინტერესო ფოტო იყო და მართლა გაგვიჭირდა არჩევანის გაკეთება. მაგრამ ჩვენ ამოვარჩიეთ მარიამ სეხნიაშვილის ფოტო, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ორიგინალური, ძალიან ლამაზი და ეს იყო სიყვარულის ისტორია გადმოცემული ულამაზეს ექსტერიერში, ანუ გარემოში და სუფთა ჰაერი, ბუნება და პარფიუმერია ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან, რადგანაც ისიც რომ კოსმეტიკა და პარფიუმერია სწორედ ბუნებრივი ნაწარმისგან მოდის. გიორგი სეხნიაშვილის ფოტო ისი პარის რჩეული გახდა, რომელმაც ჩვენთან მათ სასიყვარულო ისტორიაზე ისაუბრა. ალბათ შეყვარებული წყვილისთვის არაფერია იმაზე კარგი, როდესაც ვალენტინობის დღესასწაულზე საჩუქარს ისეთი პარფიუმერული მაღაზიათა ქსელი გიკეთებს, როგორიც ისი პარია. ხშირი მსმენელი ვარ Music Box-ის და ასევე Fortuna Plus-ის, როდესაც მაქვს თავისუფალი დრო ხშირად ვუსმენ ხოლმე და ძალიან გამიხარდა, როდესაც კონკურსის შესახებ გავიგე, მივიღე მონაწილეობა და დიდი მადლობა Fortuna Plus და Music Box-ს ამ კონკურსისთვის და ასევე ისი პარს, რადგან ჩვენი ფოტო გახდა მისი რჩეული. მე და ჩემ მეუღლეს უკვე წლებია ურთიერთობა გვაკავშირებს, 5 წელზე მეტია ერთად ვართ და 3 წელზე მეტია უკვე შეუღლებულები ვართ. ჩვენი სიყვარულის ნაყოფიც აქ ხელში მიჭირავს. ელენე და ეს ყველაფერი, ანუ ჩვენ ფაქტობრივად გაგვაერთიანა ორმა საქმემ, მოგზაურობამ და ფოტოგრაფიამ. ეს ყველაფერი ახლა შეურწყეთ ერთმანეთს, ერთად მოგზაურობთ, ერთად ვიღებთ ფოტოებს. 14 თებერვალს რესტორან ტერასაზე რომანტიკული ვახშმით Music Box-ისა და Fortuna Plus-ის რჩეულები დაჯილდოვდნენ. ამ შემთხვევაში უპირატესობა დემეტრე დათიაშვილისა და გიორგი ჯომარდიძის ფოტოებს მიენიჭათ. ჩვენი რესტორანი აწყობს თემატურ საღამოებს. რა თქმა უნდა, ასე დღევანდელი დღე 14 თებერვალი არ არის გამონაკლისი და დღეს მასპინძლობთ შეყვარებულ წყვილებს, თუმცაღა არც 14 თებერვალი არ არის აუცილებელი ამისათვის. ყოველ დღიურად შეგვიძლია მომასპინძლოთ შეყვარებულ წყვილებს და არა მხოლოდ შეყვარებულ წყვილებს, შეგვიძლია მოგზანდეთ ჩვენთან ოჯახებთან ერთად დასასვენებლად, ლანჩზე, საღამოს დროის გასატარებლად და სასიამოვნო ყუდრო გარემოში საღამოს ჩასატარებლად. საცხალი მუსიკა, მრავალფეროვანი სამზარეულო და მყუდრო გარემო კონკურსის გამარჯვებულებისთვის სიყვარულის დღეს აღსანიშნად მართლაც რომ იდეალური ადგილია. Music Box-ის გადამღები ჯგუფი მათ ტერასაზე ესტუმრა. სადაც ამივიდივართ და ვიღაც ახალი დაგვინახავს, ან ახალნაცნობებს შეგულს ხო, ძველი ძველი სასწაულს. ხო, ანუ ვინც გავგისნოს პირველად, ყოველთვის გონია ხოლმე რომ რაც ახალი წელი ვარ, იყოს 1 წელია ან რაღაც რაღაც. არა, 10 წელი ერთად ვარ. მე ხო 10 წელი ერთად ვარ, იქნება 8 წელია. ცოლქვარი ვარ და 2 წელი იქამდე ერთად ვიყავი. არ მოველოდი, მთელი ღამე გაათენა, პადიესზე ძალიან დიდი გული თვითონ მომიხატა იმის. გრაფიტი რომ დაწერა. გრაფიტი გამე ხო, გამიკეთე ჩამოვედი. ხო, ასე თქვაზე სამსახურის მერე თუ წამოსულა დაღლილი და დავხვედრით მომ წავედით მე აუცოთ შენ გამიკეთე ეგ სურპრიზი მაშინ წავედით იმაში რაბაჩი წავედით გახსოვს? ხო, ანუ ისე დავგაკეთე თალები აკური ქონდა, სულ არიცოდა სად მივდიოდით და ხო, მანქანაში ჩავჯექით პლუს და აიკარიო თვალები.
ხე რაღაცის გამიკეთა და ისევე არ ვცალი გზარო ანუ არ იცოდა საწავედით ეს თი რაღაც კიდე ხო მოვიხსენე და რობოტი ვიყავით და სულ ვითარდება სულ მოაკვირვებს მისი გამიტარდება ანუ იმდენად ალბათ რომ გავიცან იმდენად შორს იყო ჩემგან გონებით რომ მე ვეწევი მივსდევ და მაინც მიდის იქით და ანუ მაინც მაინტერესებს სულ მაინტერესებს ანუ ძალიან წინ არის და ხო ნუ აი ამით სულ დაინტერესებული იმ თავგანაც ანუ იგი მომენტი არის და არ უნდა გაჩერდე ერთად გუნდზე, ან ყოველთვის რაღაც უნდა შეცვალო, თუნდაც, ну, არ ვიცი, თუნდაც სტილი, თუნდაც რაღაცები ხო. რაღაც ახალი გაიგო, ციყვაზე რაც გინდა ვიღაცისგან მიიღო, ხო? და რაც გინდა რომ ვიღაცისგან მიიღო, შეგვიძლია იგივე გააკეთო შენ და შესაბამისად უნდა ის მეორე პირობა მომ გიპასუხებს, რა. მოგებით, მოგებით, არ მოგებდი, იმიტომ რომ ორი იმდენად შორს იყო, ხმების რაოდენობით, რომ მაგრამ რჩეულის ფონდში რომ გავხდებოდით, ეგ 99% დაბრუნდა და პრობლემა იყო. და სადაც მოაწერო სულ იგებთ ხოლმე. მოგებით. А 7 წელია და ახლავით ვიცნობთ ერთმანეთს. ან გავიცანით მეგობრებისგან სადღაც სკეიტპარკში. ხო, ადრე და მე ეს კარგი ურთიერთობა გქონდა რა, თვალ ახლო არა. მაგრამ მე მომწერა, თუმცა 2 წლის წინ გავხდი. რა, ესე საერთოდ ურთი თუ აღარ გქონდა მე. აღარ მეგობრობით რატომაც. ხო რა. და დაახლოებით ამ პერიოდში მომწერა, თუმცა რომ გუდაურში ავიდეთ ხო. და ავედით. სასრიალოდ ხო და წავედით, მთელი დღე ერთად გავატარეთ. ანუ თან მართლა გამომავალ მდგომარეობაში ყოი არავინ არ მომყვებოდა საერთოდ და ყველაზე შორეულ ადამიანსაც მივწერე. მოგზაურობა გვიყვარს ორივეს და ნუცამ შემსვა მოგზაურობაზე, ესე შეიძლება ითქვას. დავიწყეთ, 2 წელია რაც ერთად ვართ და გუდაურიდან ეგრევე წავედით სტამბულში, წავედით სალონიკში ვიყავით საბერძნეთში, ეხა ჩამოვედით რამდენიმე დღეა ბერლინიდან და ეხა კიდე გვინდა რომ ერთ-ორ თვეში ვარნაკაზე კვიპროსში წავიდეთ, დასვენებს ვიყენებთ მაქსიმალურად, გვინდა რომ ეს ყოფილა რაც ყოფილა და აუცილებელი რომ რაღაც და ასე ერთფეროვნება არის, ყოსას მონოტონური ცხოვრება არის, ყოსა ზარმოსაბეზრებელი არ გახდეს. და ამ ყოველფერთან ერთად ძალიან ისაა, რომ თუნდაც მოგზაურობას და მთელ მუღამს მე გვაძლევს ის, რომ გამოიმუშაოთ აქ წასასვლელი, თუნდაც თანხა შევაგროვოთ და ერთმანეთის დახმარებაში რაღაცა იქეთ აქეთ, რომ მოახერხოთ აღონ რაღაც პატარა ბიზნესივით. რაღაცა მე ვიღებ რაღაც ბიზნესი, სავით გვაქვს პეიჯი Facebook-ზე რაღაც კანსაცმელებს ყიდით რაღაც და აქედან რაღაცებს ვახერხებთ. ოღონ ჩვენით ვცდილობთ მაქსიმალურად რომ გავაკეთოთ ყველაფერი. ნუცა მომწერა ეგ, ნუცას ჩვენმა მეგობარმა წადეთ თქვენი რამისა და დარწმუნებული ვიყავი რა, აი რჩეულობის ამბავში მეგონა რომ შეიძლება, იმიტომ რომ მე ანუ ლაიქებით ვიცდია დიდად. ხო, იმიტომ რომ ეხა ლაიქები, დამი ლაიქე და ჩაჩი ჩაგდებები ეგეთები და ის რომ ეხა ვიღაცა თავის ნები ჩევა და დაალაიქებს და 3000 ლაიქს ავიყვანთ ჩვენ ფოტოს ეგეც არ მქონდა მაგზინად, მაგრამ ну აი ვახშამი მშვენიერი რაღაც საჩუქარია. ეს რჩეულობით მოიგეთ და რაღაც მხრივი იმედი მქონდა. კომია თუ ნამდვილად გიყვარს ამ გრძნობას სიტყვებით ვერ გადმოსცემო ალბათ ეს მართლაც ასია მაგრამ როგორც ჩანს ტელეკომპანია Music Box-ისა და Radio Fortuna Plus-ის კონკურსის სიყვარული ერთ კადრში მონაწილეებმა შეძლეს ეს გრძნობა არა სიტყვიერად არამედ ფოტოთი გადმოიცათ და მათი სასიყვარულო ისტორია საზოგადოებამდე მიეტანათ right.